ჩვენ ახლა ვართ სენაკის შესასვლელთან სოფელ ქვალონის ტერიტორიაზე საპროტესტო მსვლელობის მონაწილეებთან ერთად. როგორც ჩვენ თქვი, ისინი 23 ოქტომბერს სარფიდან დაიძრნენ რუსთავის მიმართულებით, როგორც თვითონ ამბობენ, რუსთავის რუსული ციხის მიმართულებით, სადაც იმყოფება ახლა საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. საპროტესტო მსვლელობის მონაწილეების მთავარი მოთხოვნა არის სწორედ მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება და ჩვენ ახლა კითხვით გადავალთ სწორედ ამ მსვლელობის ორგანიზაციას, ორგანიზატორთან, თინან გიარგაძესთან, და რო გვითხრათ, რა არის თქვენი მსვლელობის მთავარი მიზანი, მიზეზი, მოტივი? ჩვენი მსვლელობის მთავარი მიზანი არის თავისუფლება საქართველოს მესამე პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილის. ჩვენი მშვიდობიანი მსვლელობით გვინდა ხელისუფლებას გავაგონოთ, რომ ახალგაზრდებს არ სურს საქართველოს მესამე პრეზიდენტი, რომელიც პირადად პუტინის ყვეობაში იმყოფება ახლა საქართველოში, ის იჯდეს რუსთავის რუსულ ციხეში და ვითხოვთ მის დაუყოვნებლივ განთავისუფლებას. ეს არის საპროტესტო მსვლელობა უპრეცედენტო, რადგან არ ახსოვს ისტორიას პოლიტიკურად 480 კილომეტრის გავლით მოეთხოვოს ახალგაზრდებს მიხეილს, ანუ რომელიმე პოლიტიკური მოღვაწის განთავისუფლება. ამიტომ ამ უპრეცედენტო მსვლელობით, შვიდობიანი მსვლელობით, ჩვენ ვაიძულებთ ხელისუფლებას, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტი გაათავისუფლოს რუსთავის რუსული ციხიდან. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ თქვენ გზადაგზა ასევე აწყდებოდით წინააღმდეგობებს. რა სახის წინააღმდეგობები იყო ესეც, როგორ? დიახ, ჩვენს მსვლელობას ასევე მოყვება უპრეცედენტო კორდონი პოლიციელების, მათ ბიძინას დენდროლოგიურ შესასვლელთან დაგვახვედრეს. 200-მდე პოლიციელი არ მოქცეს საშუალება დენდროლოგიურში შესვლის. მათ შორის გვინდოდა, რომ საქართველოს დროშები შეგვეტანა და შევსულიყავით, გაგვიწიეს წინააღმდეგობა, ასევე უამრავ წინააღმდეგობას ვაწყდებით მათი მხრიდან. გზადაგზა გუშინ მქონდა ესეთ შემთხვევა ხობში, სახლში, სადაც ვთხოვეთ მასპინძელს, რომ ტაროვები გაგვეშალა და დაბინავებისთვის ადგილი მოვინიშნეთ. იმ საღამოს წვრილმანი ხულიგლობის მუხლით დააკავეს მისი შვილი და დღემდე არ არის სასამართლო პროცესი ჩანიშნული. და ესე, სადაც მივდივართ, ყველგან ცდილობ, რომ შეგვიქმნა პრობლემები, იმიტომ რომ მსვლელობა არ გაგრძელდეს, იმიტომ რომ დავიღალოთ, იმიტომ რომ ფსიქოლოგიურად გაგვტეხონ. მაგრამ აი აქ თქვენი ეთერის საშუალებით ვეტყვი ყველას, რომ ეს მსვლელობა აუცილებლად ჩავარ რუსთავში, აუცილებლად გამოიღებს შედეგს და ეს პროტესტი იქნება სამართლიანი და მშვიდობიანი, როგორც ახლა. დიდი მადლობა. ჩვენ ახლა კითხვით გადავალთ აქციის კიდევ ერთ მონაწილესთან, ბექა კვაჭანტირაძესთან, რომელსაც დავუსვამთ ასევე კითხვას. ბექა, რა არის ამ აქციის მიზანი, მიზეზი პირველ რიგში და სად უნდა დასრულდეს ეს აქცია? კი ბატონო, მიხეილ სააკაშვილი, რომელიც არის თანამედროვე საქართველოს შემქმნელი და წვლილი აქვს არამარტო საქართველოს, არამედ სხვა ბევრი ქვეყნის განვითარებაში მიღებული, რუსი ოლიგარქის ბიძინა ივანიშვილის და ვლადიმერ პუტინის პირადი პატიმარია. ჩვენ არ დაუშვებთ, რომ ადამიანი, რომელსაც შექმნა ახლიდან ქართული სახელმწიფო, იყოს რუსულ ციხეში გამოკეტილი ბიძინა ივანიშვილის ხელით. მსვლელობა არის აბსოლუტურად მშვიდობიანი. ჩვენ დღის განმავლობაში დაუღალავად გავდივართ უამრავ კილომეტრს, იმიტომ რომ ჯერა ჩვენი ბრძოლა შედეგს აუცილებლად გამოიღებს. საბოლოო მიზანი, რა თქმა უნდა, არის რუსთავის რუსული ციხე, რომელსაც მარიონეტი ივანიშვილის პატარა მარიონეტები მართავენ. დიდი მადლობა. ეს იყო აქციის მსვლელობის უპროცესოდ კიდევ ერთი მონაწილე, ბექა კვაჭანტირაძე, როგორც უკვე გითხარით, ჩვენ იმყოფებით ახლა სენაკის შესასვლელთან სოფელ ქვალონში, სადაც ჩვენთან ერთად იმყოფებიან საპროტესტო მსვლელობის მონაწილეები. ისინი 23 ოქტომბერს სარფიდან რუსთავის მიმართულებით დაიძრნენ და მათ კიდევ დაახლოებით 10 დღე დასჭირდებათ, როგორც თვითონ ამბობენ, რუსულ ციხემდე მისასვლელად რუსთავში. მადლობა, გრძელდება მსვლელობა რუსთავის ციხისკენ. პირდაპირ ეთერში ჩაგვერთო დავით მანია.